მეგობრებო, ეხა გავჩერდით ყავას მამიტას, ჩემი მეუღლე, მე ჩემი. ლილა, შა. მე და ჩემი მეუღლე დავლევთ ყავას, ეხა გავჩერდით და ჩამეთ შაურმა. მე და ჩემი მეუღლემ და ბავშვი მეჭამეს ხაჭაპური, ბავშვებს ცოტა უნდათ ნუდლის და ცოტა საერთოდ და ფილეს. მოხლეგანის. ხო. ლილეს უნდა და ხაჭაპური მარტის შაურმა, მაგრამ შემეშინდა გზაზე არ მოწამლოს თან კუჭერა შოსანგული არა ელიოს და შეიყო. მამა. ჯოიყო. იქუძინა ფისკატა ხილი გარაჟი. ხო, ამიტომ. მაგიტომისა. აღარ ვაჭამე. ეხა დავლევ. გიგიტა სუდაჯიკი წეშივლეთ ხო? ლიზა ატყუებს იქითკენის რაღაცა და მტრული რაღაცა ჩანს და ეს არის, ეგ არის ჩვენი სასტუმრო ბავშვებს და ჭუჭყონებენ. არ მოგეწონათ ეგ სასტუმრო? არა. ეგ სასტუმროში წავიდეთ? არა. აუ თქოს ლამით არის მანდარა. მომთო. სახში გიჩვენეთ წასვლა? არა. კაი, მაშინ სხვა გაწავა. სახში გიჩვენეთ. დაიაკოპირებთ, მაგრამ სხვა გაწავა. ეს თუ არ მოგეწონა სხვა გაწავა. კაც შეგავრობა წავედი და დავაგრძელებ. გადმოვედით მეგობრებო, ცოტა ხანი ვისვენებთ, იმიტომ რომ ბავშვებს გზაზე მოცლები ასტკივდათ, ანუ გულისევი შეგრძნება აქვთ, უფრო სწორედ და ნახეთ რა სილამაზე აქვს. ძალიან მოგწონს. ნტასუნა მითხა, წინ უნდა დავჭდე, თორე უკან არ მომწონს აჭდომაო, გული მერევაო და არ ვიცი. ცოტა მისულები ვართ. ის გონბორის ცოტა გზა ძნელი გზა გამოვიარეთ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ლამაზია. ცოტა რთული მისაღო მოსახვევებია და ეგ მიჭირს ხოლმე რა. მაგრამ ახლა უკვე ახლოს ვარ, ძალიან მალე მივალთ და უკვე მიხარია. ნახეთ რა სილამაზია. და ეს სასტუმრო თვითონ ტყეშია და ის ლამაზად ყველას არის, ლოკაციაც ლამაზია და თვითონ სასტუმროც ძალიან ლამაზია, ხა რომ მივა ყველაფერს გადავიღებ. ნუ ვეცდები. რო ყველაფერი გადავიღო და აბა ნახოთ. ნახოთ როგორ ვიყოჩაღებ. Ah, შენ დამასტუკე? კალეშნა. ახ, შენ რა გითხარი? რატო არ დამილეკე მე? აი, ამ წაგავჭერ. ანა ხარ? ლილე. მაშინ მე ზუმბოში ვარ. უკვე. აი, შეიძლება. მაგრამ პარკინგი რა და მან გავჭერ, თვითონ შემოვიდე. გარეთ პარკინგი ზეგაჭერ. ესეც ჩემი სასტუმრო. აი, ცოტა. მოვედით მეგობრებო, ნახეთ რა სილამაზია. ბავშვებო, გადმოდით. არა, მაგას ხელი გაუშ, ეგ მე ავიტანოთ, გადმოდით. ნახეთ. ძალიან ძალიან მაგარია აქ. წავიდეთ ახლა ბასეინი ნახოთ. ტასო მანდ ფრთხილად თქვენ არ ჩავარდეთ. ეს შეიძლება ახლაც ჩავარდე. იქით არის ფრთხე. ჰა? ხელი ჩაყავით ხო? ნახეთ რა. არ ჩავარდე ლილე. ნახეთ რა მაგარია მეგობრებო. სივია ცოტა. აქ ზაფხულში იქნება ძალიან მაგარი. იქით არის ტყე, აქ არის ველოსიპედები, აა იქით მე ვარ. არ უნდა შეკრა, რა თქონდა. შეგვიდე, მოდი შევიკრეთ. აი აქეთ არის ტყე და შე ისა
ჩამაკები და ესე დასასვენებელი. კი, ავიდეთ. გამოვიცვალოთ და აი ესეც ჩვენი. იქ ჩამაკია. ა, ნახეთ, პატარა დონიანი. აი, აქ პატარა დონიანი ბასაინიც არის ჩემნაირებისთვის. ჩემნაირებისთვის, ვისაც ეშინია. ხმაში რო ვერ შედის. ყველას გირჩევთ ერთხელ მაინც მოხვიდეთ. აი, აქ მართლა ძალიან მაგარი გარემოა. მედი და იკატავე. აა ძალიან მომწონს აქაურობა. ნახეთ რა სასიამოვნოა. როგორები ჭკვაზე არ არიან, მოკლედ ბასეინში უნდათ ჩასვლა, მაგრამ აქ ვერა. წავალთ ახლა შეიძლება და ბასეინში ვიბანავეთ. აი, ოთახში მინდა. წავედით. თავზების მაგიდა. არა. არ გახვიდი, არა, არა. ამბა შევედით ახლა ნომერი მაჩვენეთ, აბა. აუ, და ის წინაზე ეს ტუალეტი აქ იყო. წინაზე ხოლოს ხო ოთახში ვიყავით და იმიტომ. ეს მანა ტუალეტი. და რა ქვია ეს? და მე ვიცი მე ხა, აქ ვიცინე მეუღლე მარტო მე ვიცი. ბასაინის ხედით ვართ? ეს ლოგინი. და ესეც ჩვენი აივანი. აი, ძალიან მაგარი აქ. სიტყვებიც რო არ მოყავფენის. სადი რო უყურო. და სამათი დაჭდეთ. უყურებამდე. და შორ გადახდი დასო. ეხა შენ მე მაშაყირებ ხო? მოკლედ, ძალიან მაგარია. აი ხა დავათვალიეროთ, აი აქაც. აი ნახე, ნახე. ყველაფერი არის მეგობრებო, აი ყურეთ. ისეთი. აა ნახე. აი, ამ ფელა ისარი აბანო. ხო, აქ არის აბაზანა. აბა მინდა და ყველაფერი არის ჩაწკრიალებული, მეგობრებო. და ყველაფერი არის კვილის ჯაგრისი, თავის პატარა კვილის პასტებით და სუსუ ყველაფერი, მეგობრებო. ხო, ჰალაფები ისარი. აბა, წავიდეთ ახლა ოთახები ვნახოთ. ჩუსტების არის. აქ თავისი ხალათები, ჩუსტები, პირსახოცები. ყველაფერი არის იდეალურად დაწკრიალებული, აბა აქეთ ნახოთ რეებია. შენი კუპანიკი ძირსგდი ელიზა, როგორ უნდა ჩაიცვა? აქ არის ყავა, ჩაი, შაქარი, რა თქმა უნდა ელექტრო ჩაიდანი. აქ ჩვენი პირადობები, აქ დამატებითი ლოგინი გაგვიშალეს, აქ ჩვენი ნივთები მივყარეთ, აქეთ საცურაო კოსტუმები და რაღაცები. ოთახი არის იდეალური, ნუ როგორც ხოთ ვარ სკლავიან სასტუმროს შეფერება, ყველაფერი არის იდეალურად. აი ნახეთ. ახლა იქ ზესგან კარგად არ ჩანს. მაგრამ მე გწე წერან კი გაჩვენეთ. ყველაფერია აქ სრული დასვენებისთვის. არის შიდა ბასეინი, რა თქმა უნდა, ჩავალთ აუცილებლად და აა ვიბანავეთ. კი. ერთი ფანჯარა აქეთაც არის. აქეთაც ძალიან ლამაზი ხედია. მეც დაგინახოთ.
მე დიდე, ჩემი კუდრაჭაც აქ არის. ვეღარ იცმეს ერთ სული აქ როდის ჩაიცმე საცურაო კოსტუმს და ჩავა ბასეინში. მოკლედ ძალიან მომწონს აქ, ეხლა უკვე უნდა მიხედოთ ბავშვებს, ყველაფერს ვერ დავაგებ ხოლმე, იმიტომ რომ მე ეს უკამერა რომ მიჭიროს ხოლში ვეღარ ვახერხებ ისე გემრიელა დასვენებას, ამიტომ ეხლა ესე ლამაზ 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 ეს ფიქრი და აშეკრეთ რა. უკვე უნდა ჩავიდეთ. შემდეგ ეხა დავგეგმავთ დღეს, სავარაუდოდ ეხა ჩავალთ ბასეინზე და ბასეინის მერე წავალთ უკვე რესტორანში ავა და გვინდა კიდე მე მინდა და მეც მინდა და სპაში შევსვლა. აბა მე იქ მოკტო პოდიკები. მერე გვინდა მე მინდა რომ წავიდეთ კიდე წინადაგში ჭალიქსა და ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმი დავათვალიერეთ, მაგრამ არ ვიცი ნახე სახეთ როგორი გაწეთებული მაქვს. ეხლა გზაზე აღმოაჩინეს სახის დასაბანი დამჩა სახში მეგობრებო და დანარჩენი ყველაფერი წამოვიღე ეს სახის დამატენიანებელი და ყველაფერი ყველაფერი ტრალივალი, მაგრამ თუ სახე არ დავიბინე მაგ ყველაფერს როგორ წავისნე. აი საკითხავი, აი ეგ არის. ხო, დე ჩამოდი, ასო. აი აქ არის სავარჯიშო მოედანი, აი აქ არის ხო, აქ არის. მოდი შემოდით ბავშვებო. ინში არავინ არ არის. როგორც ხილა ნელოდე მადმე და მელოდე. აი ესეც ჩვენი ბასეინი. უჩემოთ არც ერთი არ ჩახვიდეთ. აი ესეთი არის ეს ბასეინი, მაგრამ რა თქმა უნდა პირსახოცები იგდადეთ. ეხა მეგობრებო, უნდა დავასტოპო, იმიტომ ერთი წუთი უჩემოთ არც ერთი არ ჩახვიდეთ და ბავშვებს უნდა მივაქციო ყურადღება. აი ესეთი მაგარი გარემო გვაქვს.